გამარჯობა ძერფასო მეგობრებო. დღეს უნდა ჩავწერო ძალიან ძალიან მოკლე ვიდეო ნულოვანი დეკლარაციების გაგზავნაზე. მოგეხსენებათ, რომ თუ ხართ დღეგეს გადამხდელი კომპანია, თქვენ უკვე აღარა გაქვთ უფლება, რომ ჩაურთოთ სტატუსი უმოქმედო და გეველდებულებათ, რომ ყოველთვიურად 15 რიცხვამდე გააგზავნოთ დღეგეს დეკლარაცია, საშემოსავლო დეკლარაცია და მოგების დეკლარაცია. მოდით ახლა ვნახოთ ეს რამდენად მარტივია, რომ თქვენ თვითონ შეხვიდეთ თქვენს RS-ზე და თქვენ თვითონ გააგზავნოთ ეს. მოკლედ, ფიქრობ ამას ახსნა აღარ უნდა, ბევრჯერ გამოგიყენებიათ და აი ახლა მე ჩემი VIP სეკრეტარის გვერდზე შემოვედი. აგერ მენიუს ნაწილს უკვე იცით, რომ აი ამასაც ნახეთ, მიადევნეთ თვალი მაუს, აი ამას ჩვენ ვეძახით მენიუს, ხო? ამ მენიუდან ძალიან ადვილად იპოვით დეკლარაციებს. გახსნით აი ამ დეკლარაციებს და ნახეთ, ეხლა ჩამონათვალია ყოველთვიური. მაშინ მე თქვენ გითხარით, რომ ყოველთვიური ვიდეო ისა უნდა გავაგზავნოთ. ეს ეხება შეპესეს, დღეგეს გადამხდელი შეპესესთვის. ვწერთ, როგორ გააგზავნოს ნულოვანი დეკლარაციები. შედიხართ ყოველთვიურში. მაშინ როგორ შევედით და დეკლარაციებში ყოველთვიურში ავირჩიოთ დღეგეს დეკლარაციას. ეხლა მე გაგზავნილი მაქვს უკვე დღეგეს დეკლარაცია, მაგრამ არ დაგაბნიოთ ამან. აი აირჩიოთ აქედან იმ თვეს ავტომატურად წინათვეს გიყენებთ ხოლმე. თუმცა თქვენ თუ რომელიმე თვეზე გაქვთ გასაგზავნი, აქედან იმ კონკრეტულ თვეს აირჩევთ, რომ გააგზავნოთ. ეხლა მე ივნისისას მიჩვენებს თუ რატომღაც სხვამი და მოკლედ სხვას ავირჩევ და დავაწყები არჩევას. ამის შემდეგ დააწყებით ახალი დეკლარაცია. ანუ უყურეთ, მოდით ვთქვა თვითონ ივლისზე ვლაპარაკობთ. ავირჩიე მოკლედ ივლისი, დავაჭირე არჩევას, ხედავთ აქ დადგა პერიოდი ივლისი. შედიხართ ახალი დეკლარაცია. ანუ ეს ძალიან არსებითია, რომელ თვესაც აირჩევთ, იმ თვის დეკლარაციას აგზავნით. ეხლა რომელი თვე, ამას არ აქვს მნიშვნელობა. აქ აქვს მნიშვნელობა თქვენ რომელი თვის დეკლარაციას აგზავნით. მოკლედ, ამ თვეს ძალიან ყურადღებით პერიოდში აირჩევთ, დააწყებით არჩევას, მერე დააწყებით ახალი დეკლარაცია. გეტყვით, რომ ესა და ეს მონაცემია, ეს ნუ წაიკითხეთ გულდასმით და თუ ეთანხმებით დააჭერეთ ოკეის. ამის შემდეგ გადადიხართ დეკლარაციის გვერდზე. აქ მე ბევრს არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ თავიდანვე აღნიშნე, რომ ეს არის როდესაც ვაგზავნით დღეგეს ნულოვან დეკლარაციას. გადახდიხართ პირდაპირ ბოლო გვერდზე. ნახეთ, არ ვიძახით 15-ზე, იმიტომ რომ იცოდეთ რა ხშირად იცვლება. შეიძლება დღეგეს დეკლარაციას ჩაემატოს გვერდები, შეიძლება მოაკლდეს გვერდები. მოკლედ, გადადიხართ ბოლო გვერდზე. ჩამოდიხართ დაბლა, მოიცათ, ჩემო ვიდეო მარ შეგიშალოთ ხელი. შემდეგ აქ ჩამოყალიბდება უკვე ეს ნულოვანი დეკლარაცია და დააწყებით გაგზავნას. აი გაგზავნაზე დაჭერის შემდეგ თქვენ ადვილად დაინახავთ, რომ ეს დეკლარაცია გაიგზავნა. ცხადია, ეხლა მე არ დავაწყები ხო ამას. აი აქ როგორც კი ეს გაიგზავნება, ეხლა სადაც მე მიჩვენებს შენახული, აქ დაიწერება მწვანედ გაგზავნილი და მაღლა რა პერიოდიც იყო თქვენს მიერ არჩეული, ეს დეკლარაცია მიკუთვნებული იქნება იმ პერიოდზე. ცხადია, მე ეხლა წავშლი, ნუ თქვენ არ წაშლით. ეხლა მოდი გადავიდეთ და ვნახოთ, როგორ უნდა გავამზადოთ მეორე დეკლარაცია. ეს არის მოგების დეკლარაცია. შედიხართ მოგების დეკლარაციაში. ოღონდ გახსნით უკვე არჩეულს, აი მაგალითად მოდით გავხსნათ მაისის არჩევა. იცით რატო გვინდა მაისისა? რომ თქვენ იქიდან ამოიღოთ აი ეს ნომერი. ნახეთ, ეხლა ჩემი კოდი არის 60200, ხო? აი ფოტოშიტ 69200. გამიყურდა მეც. 69200. თქვენ თქვენი გექნებათ. მოკლედ, ეს დააკოპირეთ ეს კოდი და გათიშეთ. ესე იგი, ერთხელაც მაშრავ ქენით, ავირჩიეთ რომელიმე წინა უკვე ჩაბარებული მოგების დეკლარაცია. ავირჩიეთ წინა თვე, შევედით იმის გულისთვის, რომ აი ეს კოდი ამოგვეღო. თუ თქვენ კოდი უკვე იცით ზეპირად, მოკლედ ეს მონიშნეთ, ამოიწერეთ, ამოაკოპირეთ, რაც გინდათ ისე გააკეთეთ, ეს კოდი გჭირდებათ. ამის შემდეგ აირჩევთ პერიოდს. ივნისისას თუ აბარებთ ივნისს, ივლისისას თუ აბარებთ ივლისს, აირჩევთ პერიოდს, რაღაცა პერიოდს, რომელი დეკლარაციასაც აბარებთ. შედიხართ ახალი დეკლარაცია. ოკეი, ვეუბნებთ ახლა გითხრა, რომ ეს წინა თვეო. და აი აქ ნახეთ, სადაც ეკონომიკურ საქმიანობას ითხოვს, აი აქ ჩაწერთ იმ კოდს, რომელიც ამირჩიეთ და დააწყებით პლუსს. ამის შემდეგ გადახვალთ ბოლო გვერდზე და ზუსტად ანალოგიურად შემდეგი და გაგზავნა.
დავხუროთ ახლა ეს, იმიტომ რომ მე გაგზავნას არ ვაპირებ. ეს კოდი ხომ უკვე ამოწერილი გვაქვს ან დაკოპირებული გვაქვს? გადადიხართ საშემოსავლო დეკლარაციაში. აირჩევთ პერიოდს. შედიხართ ახალ დეკლარაციაში. ოკეი. და აქ ისევ თქვენი საქმიანობის კოდს ჩაწერთ. დააწყებით პლუსს. გადადიხართ ბოლო გვერდზე და ეუბნებით შემდეგი და გაგზავნა. გაგზავნაზე დაჭერის შემდეგ, აი აქ სადაც ახლა მემიზის შენახული წითლად თქვენ გამოგიჩნდებათ გაგზავნილი მწვანედ. აქ იქნება პერიოდი, რომელი პერიოდისაც გააგზავნეთ. ნუ ცხადია ახლა მე ამას წავშლი. აი სულ ეს იყო, მე მგონი ძალიან მარტივია. ჩემო ძვირფასებო, იმ ადამიანებს მიმართავ, რომლებმაც დროებით შეაჩერეს თავიანთი შეპესე, მაგრამ უნდა გახსოვდეთ, რომ შეჩერება არ ნიშნავს, რომ შეპესე ცხალი აღარ არის. ვიდრე თქვენ ამ შეპესეს ლიკვიდაციას არ გააკეთებთ, აი ხლა წამოვაკითხა რომ ლიკვიდაცია როგორ არის და ჩემს ვიდეოში იპოვით რა არის ლიკვიდაცია და გთხოვთ მოისმინეთ. ანუ ვიდრე თქვენ ამის ლიკვიდაციას არ გააკეთებთ, ის ცოცხალია. და შესაბამისად აქვს ვალდებულებები. წელიწადში ერთხელ ქონების ნულოვანი დეკლარაცია ამ პრინციპით გააგზავნით, ოღონდ ყოველ წლიურში შეხვალთ აირჩევთ ქონების და აქედან გააგზავნით მერე უკვე ახალი დეკლარაცია, აქაც პერიოდს მიუთითებთ და ასე შემდეგ. შესაბამისად ისევ მაშინ იგივეს ვიმეორებ, როდესაც თქვენ გააჩერეთ, დღეგეიან სულ მოქმედოს ვერ ჩაურთავთ. ო, ერთი მთავარი შეკითხვაც ნახეთ, თქვენ გაქვთ დასაქმებულთა რეესტრი. ნახეთ, აი აქ დაქირავებულ პირთა რეესტრი. დაქირავებულ პირთა რეესტრში თანამშრომლებს ესეთ შემთხვევაში უნდა შეუწყვიტოთ სტატუსი, მაგრამ დირექტორს შეუჩეროთ. გამიგეთ, დირექტორს ვერ შეუწყვეტავთ. ის რეესტრით არის დირექტორი. ამიტომ აქ შემოსვლა და სტატუსი თუ აქტიურია თქვენი დასაქმებულებისთვის შეჩერება, ისა შეწყვეტა არ დაგავიწყდეთ. ოღონდ დირექტორს გაუკეთეთ შეჩერება. აი ამის შემდეგ თქვენ უკვე გექნებათ უფლება რომ ჩააბაროთ ნულოვანი დეკლარაციები, თუმცა სტატუსი უმოქმედო არ გექნებათ. რადგანაც თქვენ გევალებათ წარმოადგინოთ ყოველწლიურად ქონების დეკლარაცია, ყოველწლიურად სარას გოჯიზე ჩააბაროთ ფინანსური ანგარიშგება და თუ მოხვდებით არჩევანში, ყოველ კვარტალში ერთხელ და წლის ბოლოს ჩააბაროთ სტატისტიკის დეპარტამენტის ფორმები. აი ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. იმედია რომ დაგეხმარებათ, იმედია რომ გართმევთ თავს. იცით, ბევრ ვიდეოში ვიძახე ხოლმე რომ დამირეკეთ, დამირეკეთ და ისე მწხვენია რომ ზარებზე ვერ ავპასუხობ. მოდით ახლა ესე ვიტყვი. მომწერეთ, ძალიან ადვილად ნახავთ ყველა ვიდეოს აწერია ჩემი მეილი. მომწერეთ, კითხვები ძალიან მიყვარს. ველი თქვენს პასუხებს თუ მოგწონთ, გამოიწერეთ არხი. აი ესეთ პატარა ადვილ რაღაც საკითხებს აუცილებლად მოგაწოდეთ ხოლმე. დამილაიქეთ, გამომიწერეთ, დამიკომენტარეთ. თქვენი მარი ფიქრობ რომ ეს ვიდეოც თქვენთვის სასარგებლო იქნება.